მოგესალმებით, ჩემო კარგებო, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო და ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. ვისაც გამოწერილი გაქვთ, მათ ექნებათ საშუალება, რომ ჩეთში, პირდაპირ ჩართვაში დამისვან შეკითხვა, მაგრამ სტუმრის სტატუსით ვინც იქნება, მათ არ ექნება დამის საშუალება. ამისათვის გამოიწერეთ ტაროს არხი. დღეს მინდა შემოგთავაზოთ სამშაბათი დღისთვის პროგნოზი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისედაც ვისაუბრებ, ვისთვისაც წამოვა ინფორმაცია ტაროდან. სამშაბათი დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა. ნახოთაბა, პირველი ვარიანტისთვის ორ ვარიანტად გავშლი და ეს არის საჯარო გაშლა ყველასთვის. პირველი ვარიანტისთვის, ნახოთაბა. პირველი ვარიანტისთვის, პირადი ურთიერთობა. პირადი ურთიერთობა, სამშაბათი დღისთვის ჩანს ასეთი ურთიერთობა, პიროვნება, ვიზედაც თქვენ საუბრობთ, ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ამ პიროვნებას არ უნდა ნაბიჯის გადადგმა. პასიურ მდგომარეობას ამჯობინებს, თუმცა აქვს სურვილი, აქვს რაღაცა დასახული გეგმები ამ თქვენთან ურთიერთობასთან დაკავშირებით. მისი გულწრფელობა ვნახოთაბა. ეს არის უფრო ლამაზი ურთიერთობა სხვების დასანახად და თქვენთვისაც, რა თქმა უნდა, თქვენც მოგწონთ მასთან ურთიერთობა. და აბა ვნახოთ საქმე-საქმეზე რომ მიდგეს, აი თქვენთან დაოჯახების საკითხი, როცა წამოიწევს წინ, მისი პიროვნება შეიცვლება 180 გრადუსით და შეიძლება სათოფე მანძილზე აღარ გაგეკაროთ, როცა დაუსვათ საკითხს, რომ დავოჯახდეთ. ხომ გესმით? ესე იგი, აქედან დასკვნა უნდა გააკეთოთ, რომ ეს პიროვნება არ არის თქვენი ბედი. გესმით? არ მოიაზრება ეს პიროვნება როგორც თქვენი მეორე ნახევარი სამუდამოდ. მოდით ვნახოთ ახლა სამშაბათს, აი ასე ჩანს ეს ურთიერთობა სამშაბათი დღის გადასახედიდან. და ახლა ვნახოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ახალი საქმიანობა პირველი ვარიანტისთვის. ჩვენ საუბრობთ ერთ დღეზე, ეს არ არის რაღაც ერთ საკითხზე გაშლა, ხო? ერთ დღეზე ვსაუბრობთ პირველი ვარიანტისთვის და განვიხილავთ ყველა თემას. პირადი ურთიერთობა, წარმატება, კარიერა, ბიზნესი და ასე შემდეგ. ესე იგი, შემდეგი თემა, ეს არის ფინანსები, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა. ფინანსური თქვენი საქმიანობა რაღაც ტრანსფორმაციას განიცდის, რაღაც განვითარებადია, თუმცა ემოციების ფონზე. ემოციები, ეს არ არის ძალიან მღელვარ ემოციები, ეს არის უფრო წარმატების, აი როგორ გითხრათ, წარმატება რომ მოდის და ამას რომ გრძნობთ, თანდათანობით იზრდება ეს თქვენი საქმიანობა, იცით, თანდათანობით და ღებულობს რაღაც ისეთ სახეს, რომ თქვენ უკვე თვალნათლივ გრძნობთ ამ წარმატების მოახლოვებას. აი ნახეთ, თქვენი წარმატება გარდაუვალია. აი ოჯახის სისავსე ფინანსურად. ეს არის ეს არკანი, 10-იანების მონეტა, მონეტების 10-იანი უბრალოდ. ოჯახის სისავსე. თქვენი კმაყოფილება ფინანსური თვალსაზრისით თვალნათლივ გამოჩნდა აი ამ სამ არკანში. აი ნახეთ, აი ეს. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. როგორც ინფორმაცია, როგორც პროგრამა და როგორც გზამკვლევი თქვენ საქმიანობაში. შემდეგ ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის თემა ვნახოთ აბა სამშაბათი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს ტარო სამშაბათ დღეს თქვენ ჯანმრთელობას? ის ჯანმრთელობას როგორ ხედავს, ნახოთ აბა სამშაბათ დღეს. რაღაც წამლობა გჭირდებათ თქვენ, ხო? რაღაც მკურნალობა გჭირდებათ აშკარად. ჯანმრთელობას უნდა მიხედოთ ყოველ მისის გარეშე. თქვენ გჭირდებათ დასვენება.
დასვენება. ან და შეიძლება იცით რა არის ეს თქვენი მდგომარეობა დაკავშირებულია უფრო პირად საკითხებს, აი პირადი საკითხები თქვენ არა მოგივიდათ კარგად და მე მგონი იმასთან არის დაკავშირებული თქვენი ემოციური ფონი ამოვიდა, ემოციური, რაც დაკავშირებულია თქვენს პირად ურთიერთობასთან. და აი ამიტომ ხართ ცოტა ესე ვერ ხართ კარგად, კარგად ვერ გრძნობთ თავს, აგიცით თქვა მინდა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან დამოკიდებულება, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ოჯახის წევრებთან, ამხანაგებთან, მეგობრებთან, თანამშრომლებთან. როგორ ხედავს დარო? გადასარევი. ურთიერთგაგება შესანიშნავი სამშაბათ დღეს. და ჩანაფიქრი სამშაბათი დღისთვის, ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ, რასაც თქვენ გეკმავთ სამშაბათ დღეს. როგორ ხედავს დარო? ნახოთ, აბა სამშაბათ დღეს როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს? სამშაბათი დღის ჩანაფიქრი. თქვენ ხართ ლიდერი სამშაბათ დღეს. თქვენი ჩანაფიქრი თქვენს საკეთილდღეოდ და თქვენი ინტერესებით ჩატარდება თუ განვითარდება თუ აი როგორც ეს ჩაივლის თქვენი ინტერესების გათვალისწინებით, როგორც თქვენ გინდათ, აი ისე იქნება ის ჩანაფიქრი სამშაბათ დღეს. ეს იყო პირველი ვარიანტი. მოდით ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს? მეორე ვარიანტისთვის სამშაბათი დღის პროგნოზი. მეორე ვარიანტი. პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს პირად ურთიერთობას? ადამიანი, რომელიც გაგვირდებათ, მაგრამ ნაბიჯს არ დგამს. რაღაც გაბედულად რომ აი ესე გადმოდგას ნაბიჯი და გთხოვოთ ცოლობა, ან რაღაცა ესე დავოჯახდეთ, მოდი მიყვარხან რაღაცა. აი ძალიან იცით როგორია, თავშეკავებული. გრძნობებში თავშეკავებული. აქ ჩანს მისი უფრო მისწრაფება, იცით რისკენ, აი ფულის მიმართ, ფული აინტერესებს მას უფრო, რაღაცა ფინანსური ინტერესი აქვს ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ ამ პიროვნების გულწრფელობა თქვენს მიმართ, გულწრფელობა, ამ პიროვნების გულწრფელობა თქვენს მიმართ არ ჩანს, რაღაც უფრო ემოციური განწყობა ჩანს ამასთან დაკავშირებით. არ არის ეს გულწრფელი ადამიანი, არ არის სანდო პიროვნება. ამ პიროვნებას აინტერესებს რაღაცა ფინანსური ინტერესი, სხვა არაფერი. აბა ვნახოთ ახლა ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა აქვს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა, ჩემო კარგო. აქ ამოვიდა ხუთიანების თასები. ხო, რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ესეთი პასუხი იყო. აბა ვნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი სამსახური ან რამე ამდაგვარი. როგორ ხედავ სამშობათი დღისთვის და რომ როგორ ხედავ სამშობათი დღისთვის და რომ ნახოთ აბა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ახალი საქმიანობა. გადასარევი ფორტუნა თქვენ მხარესა, ნახეთ რაღაცა მოიჩქარის, ძალიან მალე რაღაც იქნება დიდი თავბრუდამხვევი წარმატება. ეს მთლიანად შეცვლის თქვენ ცხოვრებას. აი ეს უნდა დასკრინოთ აუცილებლად მეორე ვარიანტი. დასკრინეთ აუცილებლად, რომ აი ამ პროგრამამ იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ეს არის სამშაბათი დღის ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხალხთან თქვენი დამოკიდებულება, ოჯახის წევრებთან თქვენი დამოკიდებულება, მეგობრებთან თქვენი დამოკიდებულება, საზოგადოებასთან ძალიან მნიშვნელოვანია კარგი პოზიტიური დამოკიდებულება. ზოგადად, აბა ვნახოთ როგორ ხედავ სამშაბათ დღეს ხალხთან თქვენს ურთიერთობას, ურთიერთგაგება. აბა ვნახოთ ურთიერთგაგება. ძალიან კარგი, მაღალ დონეზე. ურთიერთგაგება, როგორც ეთქობა თქვენ თვითონ ხართ ესეთი პოზიტიური ადამიანი, რომელიც უგებს ადამიანებს. ერთგვარი დიპლომატი. დიპლომატია ცუდი სულაც არ არის. ყველა უნდა ვიყოთ დიპლომატები.
ყველა, ყველას უნდა შეგვეძლოს ერთმანეთთან ურთიერთობის დალაგება, მორიგება, მიტევება, დათმობა. ეს არის დიპლომატია, სხვა კი არაფერი. Შემდეგ ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის თემა ვნახოთაბა. ჯანმრთელობა სამშაბათი დღისთვის როგორი იქნება? მეორე ვარიანტისთვის. ჯანმრთელობა სამშაბათი დღისთვის. ჯანმრთელობა. აქ ჩანს რაღაც რეპროდუქტიული რაღაც საკითხები, შეიძლება ფეხბძიმობის, შეიძლება ორსულობის, ხო, ნუ პრინციპში ერთი და იგივეა ფეხბძიმობა, ორსულობა. და გარდა ამისა კიდევ არის რაღაც, ესე ეს ჯანმრთელობის თემაა, ხო? თუ ქალი მიიღებს ამას, ამ ინფორმაციას თავის თავზე, ხო, უფრო ფეხბძიმობის საკითხი. ანდა ქალური რაღაცა პრობლემები. ქალური პრობლემები, რომელიც არის მისახედი და ყურადღებს აქცევი. აი ნახეთ და მხარდაჭერა, მხარდაჭერა სამყაროდან. ფრთხილად იყავით, ჯანმრთელობას გავფრთხილდით, ჩემო კარგო, ამასთან დაკავშირებით. ძალიან აღარ განვავრცე ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს უკვე პერსონალური გაშლის მსგავსი იქნებოდა და ჩვენ ხო ერთ დღეზე ვსაუბრობთ, ზოგადად, ხო? ზოგადად ვსაუბრობთ ერთ დღეზე. და ბოლოს ჩანაფიქრი, ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, მეორე ვარიანტელებო. ჩანაფიქს, რასაც თქვენ გეგმავთ სამშაბათი დღისთვის, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო ამ თქვენს ჩანაფიქრს. როგორ ხედავს ამ თქვენს ჩანაფიქრს. ჩანაფიქრთან იყავით ფრთხილად. თუ ვინმესთან აპირებთ რაღაც ისეთ აგრესიულ საუბარს, თავი შეიკავეთ, სანამ დაიწყებდეთ საუბარს. აწონდაწონეთ ყველანაირად. იმიტომ რომ ეს ისეთი საუბარი ჩანს, სადაც გამარჯვებული ვერცერთი ვერ გამოხვალთ. აი ნახეთ, ეს იქნება მხოლოდ გულის ტკენა ერთმანეთის. ამიტომ ვამბობ, სანამ დაიწყებთ საუბარს, აწონდაწონეთ ყველანაირად. ჯობია საერთოდ შეიკავოთ თავი, შეიკეტეთ ოთახში და უბრალოდ გადალახეთ რამენაირად ხვალინდელი დღე, რომ თავიდან აიცდინოთ აი ასეთი უსიამოვნება, გესმით? იმიტომ რომ მე შეიძლება ინანოთ. რატომ ვადგინე გული? გესმით? აი ამას გირჩევთ და რა, უბრალოდ. ხო, აი ესეთი იყო ორი ვარიანტი, ჩემო კარგებო, სამშაბათი დღის პროგნოზი. თქვენს წინაშე იყო ტარო რაიდერ ვაითი და მე მიყვარს ეს ტარო, ზოგადად. მეყვარს. ძალიან მეტყველი, დასტა და ძალიან კარგი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ მადლიერებაზე, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი მადლიერების გამოხატვა, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა. და როსთვისაც აუცილებელია, რომ უფრო კარგად იმუშაოს და სწორი ინფორმაციები მოგაწოდოთ. ჩემთვის ხომ აუცილებელი და აუცილებელია, რომ მოტივაცია ამიმაღლდეს და უფრო საინტერესო ვიდეოები მოგაწოდოთ. და რა თქმა უნდა, ტაროს არხის წარმატება განვითარების ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ, ჩემო კარგებო, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა მათთვის. 599577343. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. წარმატებული და ბედნიერების მომტანი სამშაბათი დღე გათენებულიყოს თქვენთვის, ჩემთვის და სრულიად საქართველოსთვის. მომავალ შეხვედრამდე.